ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ, ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარ-ჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. მოგესალმებით, მოღაზით ექსელი კალიბრის ფილიალიდან, რომელიც მდებარეობს ლეხ კაჩინსკის 20 ნომერში, იგივე შავი ზღვის ქუჩაა, ხო? ხო, მაგრამ Google-ში როგორც წესი ისე რჩება ძალიან კარგად, ლეხ კაჩინსკის 20 ნომერი. ძალიან ადვილი არის. მეგობრებო, მოგესალმებით პატივისცემით და დღეს მინდა შემოგთავაზოთ მე რა ფრედის უნდა შემოგთავაზოს ერთ-ერთი მაღალბიუჯეტიანი თოფი, ისევ, ვინაიდან წინა გადაცემაზე თქვენ გქონდათ კომენტარები ისეთი საინტერესო გაკეთებული, რომ ვიფიქრეთ, რომ კიდევ ერთხელ რატომაც არა. რატომაც არა. რატომაც არა. ახალი წლები მოდის, გვიახლოვდება ახალი წლები და იცოდეთ ერთი ესეთი საინტერესო რამე, რომ კროკო შოპ G გვთავაზობს ძალიან კარგ საშუალებას იმისათვის, რომ ვიმეგობროთ მასთან. ჩვენი მეგობარი კროკო შოპ. ჩვენი მეგობარი, აი ეგ სადღაც აქვე გამოვა სია, ვინ მოიგო 50 ლარიანი ვაუჩერი და ძალიან გთხოვთ შეგვეხმიანეთ წინა გადაცემაზე გთხოვეთ და ზოგიერთს დაგავიწყდათ. ასე რომ გელოდებით. პირადში შეგვეხმიანეთ. კარგი, მოდი გავაგრძელოთ და დღეს რას განვიხილავთ? რატომ მაინც და მაინც იტალიური? ჩამჭრელი კითხვა იყო, თუ გინდა სხვა შეგეკითხე. <laughs> რატომ მაინც და მაინც იტალიური და იმიტომ რომ ჩვენი მომხმარებელი ძალიან განებივრებულია იტალიური წარმოების სანადირო თოფებით. ეს ბიუჯეტურები, მაღალბიუჯეტურები, ნუ გვაქვს ჩვენ ურთიერთობა იტალიასთან და მეტნაკლებად ვიცნობთ იტალიური წარმოების სანადირო გლურულიან თოფებს. ქართველებს ზოგადად გვიყვარს ხო იტალიური ნაწარმი. სანადიროსაც და გლურულიანსაც, იმიტომ რომ ეს ქვეყანა და ზოგადად იტალიური მწარმოებლები გვთავაზობენ მაღალი კლასისა და კარგად დაბალანსებულ ხარისხსა და ფასს შორის კარგად დაბალანსებულ სანადირო იარაღებს. ეხლა ფასს რაც შეეხება მასეც ნუ იტყვი რა, ეხლა ამას ისეთი ფასი აქვს, როგორც წინა გადაცემაში. იმიტომ რომ ეს მაღალბიუჯეტულ როგორც წინა გადაცემაში ვიძახდი, ერთი დამხმარე ადამიანი თან უნდა მოყვებოდეს. თან უნდა მოყვებოდეს, მაგრამ გაითვალისწინე ისიც, რომ ამ თოფს მოყვება ისეთი აქსესუარები, რომ ზოგიერთი სანადირო თოფის ფასს იღებს ის. მართლა? რა აქვს ამისთან? სეკრეტია, მე გეტყვი. <laughs> არ გადაახვიოთ მეგობრებო, დარჩით ჩვენთან, ნახავთ მოკლედ, რამეს. თქვენ წინაშეა ისევ და ისევ ლეგენდარული ბერეტა, ეს არის გიგანტი მონსტრი კონცერნი, რომელიც თავის თავში აერთიანებს ისეთ გიგანტ მწარმოებელს. შეიძლება აქეთკენ რომ მოვწიოთ ცოტა, რომ მოვწიოთ, საზოგადოება კარგად ხედავდეს. ვერ ხედავენ? არ ვიცი რა, მაინც რა. აი ეგრე. აი ამას ქვია ბერეტა გამოაცურავო რა. <laughs> ბერეტა გააცურავო. და შენ ჩვენ მოახერხეთ ეს მარტო სოფლიოში. კი ბატონო. ხო და ამას ვსაუბრობდი, რომ ეს უდიდესი კონცერნია, რომელიც თავის თავში აერთიანებს ისეთ გიგანტ მწარმოებლებს, როგორც არის ჩეზე, ბენელი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ბევრი, ძალიან ბევრი მწარმოებლებია, რომლებსაც აქვთ თავისუფალი, ანუ თავისუფლად აწარმოებენ თავიანთი მარკის ქვეშ იარაღებს, მაგრამ ბერეტას კონცერნში მოიაზრებენ, ანუ ბერეტას მკუთვნილება, ასე ვთქვათ რა. აა, მართლა? კი, კი. ეგრეა. ბევრი ახლა აღარ ჩამოვთვლი ყველას რა. რო არ ჩამოვთვალო, ის ფირმები უფრო ნაკლებია, ვიდრე რო ჩამოვთვალო, ასე რომ. წარმოგიდგენთ მოდელს, რომელსაც ქვია Beretta 687 Diamond-ი, 12 კალიბრშია ეს თოფი, სპორტინგისთვის გათვლილი მოდელია. ფალშდაფებითა როგორც შეამჩნიეთ და მანქანური გრავირება აქვს, ძალიან ლამაზად გამოიყურება. მაღალი კლასის კონდახით არის აღჭურვილი. სამიზნეთა მასა როგორც სპორტულ თოფებს შეეფერებათ არის 8 მილიმეტრიანი ყველა მთელ სიგრძეზე. აი ეგ მინდოდა მეკითხა რა, საიდან ვიგებთ მაგ ინფორმაციას, რომ სპორტული იარაღია თქო რა და მე შენ კიდევ ერთ საიდუმლოს გაგიმხელ. მიდი აბა მითხრა. ზედ წერიალულებს. რაოდენი გასაკვირიც არ უნდა იყოს. კი. ნუ სანადირო ლულებს რა მაგარი რაღაცა ეწერია, წონაც რო აწერია. კი, ლულებს სხვათა შორის მინიშნია. მაღალი კლასის თოფებზე სხვათა შორის ლულებზე წონაც არის მითითებული და ეს წონაც წინა გადაცემაში ტრადიციაზე ვისაუბრეთ, ის ორი თოფი რო კეთდებოდა და ლორდები და ეს ტრადიციაც მოდის საიდან, იცი, მალე ძვირფას სანადირო თოფებში ლულის წონა გერმანელები და ინგლისელები მიუთითებდნენ, იტალიელები სხვათა შორის. მიუთითებდნენ წონას. იტალიელები უფრო ნაკლებად, მაგრამ ახლა შემოიღებთ. წონის მითითება საჭიროა იმისთვის, რომ შემდეგი ჩარევა ლულების კონსტრუქციაში, ამოშუსტვა, დამოკლება, დაფერვის გაკეთება. ამოშუსტვა, მოდი ხაზი გავუსვათ, შეიძლება არ იცოდეს მაყურებელმა რას ნიშნავს რა და ლულის შიდა არხის მექანიკური დამუშავება, განახლება. დიახ. ასევე მოიაზრება ამოშუსტვაში დრაივერის შედარება და თუა ძველ თოფებში მაგალითად ხშირად იყო ხოლმე რომ სავაზნე თოფებში იყო 65 მილიმეტრი, ახლა სტანდარტით არის 70-76 მილიმეტრი. გადააკეთებდნენ ხოლმე ამ 65-იანს, გადააკეთებდნენ ხოლმე 70-იანად ან 76-იანად, რომ თანამედროვე ვაზნები ყოფილიყო მიღებული ამ სავაზნეს. ანუ ეს ყველაფერი მეტყველებს რაზე მეგობრებო, რომ თუ კი სიტყვაზე ლულას აწერია თავისი წონა, კონდახს იმას, ანუ ზოგადად იარაღის წონა რომ ქარხნულად უკვე ცნობილი არის, ხო, იქ ჩარევა როგორც კი მოხდება და ამ იარაღის ფასი ნახევრდება. ხო, რა თქმა უნდა. წონა გაცილებით კიდევ უფრო დაბლა ვარდება. ხო და ექსპერტები და იარაღის მცოდნეები უფრო დაგეწონიან ლულას და გეტყვიან რომ ეს ლულა ავთენტური არ არის, ეს ლულაში არის ჩარევა. სხვა რაღაცებითაც ემჩნევა ახლა ბაგაზე რომ დავიწყოთ საუბარი ძალიან შორს წავალთ, მაგრამ ერთ-ერთი ისე ფრედი ყველა სეკრეტებს ვერ გეტყვი. დიდი ფული ღირს ეს. არა, მაინც მინდა რომ ერთი ჩავერიო, რომ ამოვშუსტოთ. არ განახევრდება ამის ფასი, ბიჭო, ნამეტანი ძვირი არ არის. მე რო წავიყო სახლში. ხო. რო ამოვშუსტოთ. ფასი გითხარი რა. ეს ლულები. ამოვშუსტოთ დაირღვევა ლულის შიდა ბალისტიკა, ანუ ქარხნულიდან განსხვავებით იქნება რადიკალურად განსხვავებული შიდა ბალისტიკით და ანუ სალამი. მოგესალმებით. გადაღება გვაქვს, მობრძანდით გადაგიღებთ. გადაღება გვაქვს მეთქი, მობრძანდით გადაგიღებთ. არა, მე არ მინდა გადაღება. კარგით, მაშინ ჩვენ გავაგრძელებთ თქვენ ნებართვით. ირაკლი, კარგი რა, კი ესეთი ამბავი არის და მე ვხედავ, რომ ჩვენს მაღაზიაში ქალბატონებიც შემოდიან, რომლებიც, ნუ, უბრალოდ ერიდებიან კამერასთან ურთიერთობას. მე ეს მახარებს, მაგრამ მე ცოტა მძაბავს ამისი ფასი, მე ისევ ფასს მინდა დავუბრუნდე. გეღვაწები ხმამაღლა თქვი ამის ფასი. 24700 ქართულ ეროვნული ლარი. წარმოგიდგენიათ რა ფასია აქ, მაგრამ საახალწლოდ შეგიძლიათ რომ ფრედის აჩუქოთ მაგალითად მეგობრებმა შეუმგროვოთ ფული, ხო ფრედი? როგორ იყო დაბადების დღე, როდის მაქვო? ცოტა გამიჭირდება ძვირფასი საჩუქრის მიღება, ძალიან დავალებულად ვიგრძნობ თავს მე რა. მოკლედ ეხლა ლირიული გადაფხევები დავიმორთ და შორს და ეხლა არ მიუხედავად იმისა რომ ჩვენი მეგობრები არიან იუმორის და ხშირად მიყვარს მოკლედ, მაგრამ ტოპს გავაგრძელოთ ხო ჯობია. კაი, კაი. ბევრი რაღაცები მაქვს სალაპარაკო და დიდი ვიდეო გამოგივართ. მართლა მაშინ შეამოკლე. მოკლედ. როგორც თქვი, ლულების სიგრძე არის 71 სანტიმეტრი, სამიზნით ამას არის 8 მილიმეტრიანი, ვენტილირებადი შუა გადაბმით არის ლულების შეერთების ადგილი არის ვენტილირებადი. ინტენსიური სრული დროს გაგრილება მოხდეს თანაბრად და ადვილად. ლულები ამ შემთხვევაში ჩემო მარლენ წეხან შენ დააკვირდი და მიმაქცევდი ყურადღება, ეს რანაირი ლულებია. ხო, რაღაცნაირად ვიზუალურად სხვანაირი არის. ხო, დაფარული აქვს ეს, ქარხნულად დაფარულია სპეციალურად რო არ დაზიანდეს. სპეციალური ისეთი ცელოფანებით ლამინირებულია ცელოფანით. ლამინირებულია მოკლედ რა, მერე მოხსნით ამას, მაგრამ ვინც შეიძენთ და ბედნიერება გექნებათ ამის. მაგრამ ეხლა დაფარულია ზედმეტი ნაკადრებისგან რომ დაიცვათ რა. გარდა ამისა, განსხვავებული ხო, სელექტორული სისტემა გვაქვს, ერთი სასხლეტზე გვაქვს და ნახე სასხლეტი როგორი საინტერესოა. გარდა იმისა, რომ რეგულირდება სირბილე, შეგვიძლია რომ ვარეგულიროთ ზომა სასხლეტის ბრთიდან კონდახამდე, ანუ სასხლეტი შეგვიძლია გავწიოთ ან გამოვწიოთ, წინ ან უკან. ვა, მართლა საინტერესო არის. ამ მოდელს მოყვება მეორე სასხლეტიც, რომელსაც ვაჩვენებთ მერე კიდე. უფრო პატარა ზომის, რომელიც უფრო მოსარგები იქნება ხელზე რომ მოირგოთ რა. ვა. კიდევ ეს მოდელი აღჭურვილია კიდე. აი ესეთი საინტერესო რაღაცებით. დააკვირდი აქ როგორი ჯანჯაგი აქვს. ანუ ეს არის ძალოვანი მხრები, რომლებიც გამორიცხავენ იარაღის მორყევას. მოგეხსენებათ, რომ იარაღი დაკიდების სისტემით არის ბოს ვუდვარდის დაკიდების სისტემით და აი ეს ჩამკიდე კბილი, რომელიც აი იმ კალაპოტში იმალება, შეგვიძლია რომ შევცვალოთ. გაცვეთის შემთხვევაში შეგვიძლია მოვხსნათ და ახალი ჩავაყენოთ ამ ადგილას და ისევ გამაგრდება თუ რყევა აიღო. 100 წლის მერე რომ მოირყევა, შეგვიძლია მოვხსნათ და ახალი აი ეს ნაწილი ახალი ჩავაყენოთ. აი ეს ნახე ჯანჯაგით. საინტერესოა ძალიან. კი ბატონო. არ ვიცი GoPro-ში რამდენად ჩანს ეს ხო, ჩაკეტვის სისტემა ტრადიციული. აი ნახე როგორ იკეტება. პირდაპირ ამაზეა, ამ ძალოვან მხრებზეა მიმაგრებული. და რა ქვია ამ სისტემას, რა თქვი? ეს ბერეტას ჩაკეტვის სისტემა, ბერეტამ მოიგონა ამ ასეთ ჩაკეტვის წყალობით ლულები კალაპოტში უფრო ღრმად იძირება და კალაპოტი უფრო ვიწრო გამოდის. დიახ. ანუ ეს ადგილი გამოდის უფრო დაბალი. შესაბამისად მორგება უფრო კომფორტული ხდება. გასაგები გახდა. თოფი არის ბოქსლოკი, თუმცა აღჭურვილი არის ფალშდაფებით, ეგრეთ წოდებულ ფალშდაფებით, რომელიც მორთულია ეს მანქანური გრავირებით და თავის სილამაზეს მატებენ იარაღს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. თოფი რითი არის აღჭურვილი რა თქვი? იჟექტორული სისტემით, აი იჟექტორები. დიახ. ეგრეთ წოდებული ეჟექტორები გასროლის შემთხვევაში ცარიელ მასალას ამოაგდებს სავსეს. გასაგები გახდა. კარგი, ირაკლი, მე არ შემიძლია არ შევეხო ერთ ძალიან საინტერესო საკითხს. კეისი, ამისი კეისი ჩვენმა ლევანმაც შეაფასა. ლევან, კიდევ ერთხელ მოგესალმები. ხო, ძალიან მოგეწონა. ძალიან მაგარი კეისი არის აღფრთოვანებული დავჭი. ცალკე იმსახურებს ყურადღებას ალბათ, არა? აუცილებლად იმსახურებს ყურადღებას და ვიტყვი რომ ერთი თოფის ფასი მარტო კეისი აქვს თავისი სეკრეტებით და კი ბატონო. ყველაფრით ამას ბატონი ფრედი უკეთესად გვაჩვენებს ალბათ. კი ბატონო. ლევანი ჩვენი მეგობარი არის, ხალხნო, გეტყვით ესეთ რაღაცას, რომ ჩვენი გამომწერები ჩვენთან მეგობრობენ და თქვენც მოგიწოდებთ, არ მოგერიდოთ ჩვენთან მეგობრობა. გამოგვიწოდეთ ხელი და ჩვენც მზად ვართ ჩაგეხუტოთ ყველას. კარგი, იკა, ეს არის ამის კეისი. კეისი, რომელიც არც თუ ისე ციფრული საკელითაა აღჭურვილი. არც თუ ისე გამოიყურება, ასე რომ ვთქვათ, დიდად და საკმაოდ მაღალ ხარისხიანი დაფარვით არის და შიგ თავსიც ვარა მაგარი აქვს. ციფრული კოდითაა აღჭურვილი. აქ მოთავსებულია, მე რო ვეძახი ეგრეთ წოდებულ μακულატურას, რომელსაც არავინ არაფერში არ იყენებს. უბრალოდ იარაღის შესახებ არის. მოყვება. ხო, უსაფრთხოების წესები, ხმარების წესები. ეს ალბათ ლულების დასაბინავებლად, ხო? ეს არის ჩასადები, ასე ვთქვათ, რბილი კეისი, ანუ ლულის შესანახი და კონდახის შესანახი ტოპრაკები. აქ გვაქვს კონდახის მოსახსნელი ქანჩი. ეგ რა შემთხვევაში იხსნება? ნუ კონდახის მორგების დროს საჭიროა აუცილებლად, კონდახის მორგების დროს. გასაგებია. აქ მოყვება დამატებითი პიჩი, უფრო ეს რისთვის არის საჭირო? კონდახის მორგებისთვის, რა თქმა უნდა, არის. ანუ სიგრძე შეგიძლია და კი ბატონო, დაარეგულირო, ხო? კი ბატონო. ბერეტას ფირმის არის, ძალიან მაღალი ხარისხისაა და ძალიან კარგი პიჩია. ის პატარა ყუთი რა არის, აი ეს პატარა? აი წეხა რო გითხრა, ეს სასლეტე მოყვება მეთქი. აქ არის სამიზნეები. დიდი კორაც პატარა ზომის, სამიზნე კორა და თვითონ სასხლეტი. რომელიც გამოიყურება ეს. კი ბატონო, საინტერესოა და ჩოკი რამდენი მოყვება? ჩოკური შევიწროება მოყვება 3. აქვე არის ქანჩი, სახრახნისი. სახრახნისი ალბათ მივხვდით, რომ სასხლეტის შეცვლის დროს იქნება საჭირო. კი ბატონო. მოყვება თავის ბერეტას ბრენდირებული სახრახნისი. აი ეს ზეთი არის განკუთვნილი მხოლოდ და მხოლოდ ჩოკების დასაზეთად და არა მთლიანი თოფის. გასაგებია. ანუ შენ იმას იძახი, რომ ჩოკს სანამ დააყენებ, სასურველია აუცილებლად უნდა იყოს დასასმული, კი. გაიპოხოს მანამდე, ხო? აუცილებლად უნდა იყოს შეზეთილი, რომ შემდეგ არ მოხდეს მისი ლულაში, ესე ვთქვათ, ჩაკირვა, ჩამაგრება, ისე რომ ვეღარ მოხსნა მერე. გასაგები გახდა. მობილ ჩოკებს რაც შეეხება. რაღაცა გრძელები მეჩვენება, რა თქმა უნდა, 7 სანტიმეტრიანი ჩოკებია და ნახე როგორ განსხვავებული ზომები აქვს. 18 და 6. დიახ. მილიმეტრი ეს არის გაუმჯობესებული ცილინდრი. ოპტიმა ჩოკებია, HP ოპტიმა ჩოკები ქვია ამას. მეორე არის 18 და 6, ისიც ორივე ლულაზე რო ერთი ზომისა გვიყენებს იმ შემთხვევაში. აი ეგ პირდაპირ წარწერა აქვს. 18 და 60 იგივე 18 და 6 არა და ეს უკვე ცილინდრი, ცილინდრულია. ეს არის სკეტისთვის, SK, სკეტი. ეს გაუმჯობესებული ცილინდრი. ჭრილებით თუ დაინტერესდება ვინმე, ეს არის ოთხჭრილიანი, ეს არის ხუთჭრილიანი. ხო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ხო. ეს იმას არ ნიშნავს, რომ თურქულ თოფებში როგორც გვხვდებათ ხოლმე ჭრილები, იგივეს იმეორებდეს. ხო, ეს ხო, განსხვავდება. ეს ვარსკვლავებითაა მოკლედ რა, ვარსკვლავით აღნიშნე. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. რა კატეგორიის ადამიანებისთვის არის ეს იარაღი განკუთვნილი? სპორტსმენი მონადირეებისთვის. და ფულიანებისთვის არა? სპორტსმენი მონადირეებისთვის და კიდე ხო, ფულიანებისთვისაც რა თქმა უნდა. მე ეგ უკვე ავტომატურად მოვიაზრე, იმიტომ რომ ხო, ანუ არ გავშუსტოთ. ფასი რო თქვით. არ საცდაობა იქნება, მე არ რაღაც გაშუსტო, არავი. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ამ მაღაზიაში თქვენ ალბათ შეამჩნევდით, რომ ძალიან დიდი არჩევანია, თუ ვინმე ყოფილხართ, რა თქმა უნდა, იცნობთ ამ მაღაზიას და ვინც არ ყოფილხართ, მოგიწოდებთ, მობრძანდეთ ლეხ კაჩინსკის 20 ნომერში და ძალიან საინტერესო საჩემოთ არის გაკეთებული. ძალიან საინტერესო ეგზემპლიარებს გადააწყდებით. არა მარტო იარაღებს, არამედ რაები გვაქვს კიდე? იარაღის მოვლის საშუალებები, ტანსაცმელი, ზურგჩანთები. ყველაფერი რაც მონადირის გულს გაახარებს, ხალხო, გელოდებით ყველას. კარგით. აქ მონადირული ატმოსფეროა. გემშვიდობებით. ნახვამდის.